მე ვარ ბაჩო რამიშვილი და წინა პროექტში, წინა ტურში არაფერი არ გამეკეთებია, ისეთი უბრალოდ ვიყავ ისეთი ადამიანი, როგორც ვარ პირადად. სალომე ლოგუა და რაც შეიძლება შეხსენებასთან დაკავშირებით, ეხლა უკვე აღარც მახსოვს რა გავაკეთე და რაზე იყო საერთოდ ლაპარაკი, მაგრამ ალბათ ჩემს დანახვაზე ისევ და ისევ გავახსენდები მაყურებელს. არაფერი სტრატეგია არ მაქვს იმისთვის, რომ რაღაც მოვიფიქრო და გავაკეთო, უბრალოდ სპონტანურად, ჩვეულებრივად, რაც მომიფიქრდება, იმას ვაკეთებ. როგორც წინაზე, არც ეხლა არ მაქვს დაგეგმილი და ალბათ უფრო პარტნიორის მიხედვით მერე გადავწყვიტავ, რაზე შეიძლება ვისაუბრო ან რა შეიძლება გავაკეთო. გაიჭედა ლიფტი. ოუ, მართლა გაიჭედა ნეტა? მართლა გაიჭედა, არ ჯერა? იყო. ეხლა შენ ხო არ გამჭედე, როგორ ფიქრობ? არა, მე არ გამჭედე, სად მიდიოდი შენ? სად მივდიოდი? რა მნიშვნელობა აქვს? მაინტერესებს. რაღაც თვალებში გეტყობა რომ შენ გამჭედე. მართლა. სად მიდიოდი, მიყვარხარ? ო, კაია. მიყვარხარ რა წერია ყურზე. ვიცი. ეს მაესტრო მიყვარს თუ მე გიყვარ თუ რა ხდება? შენ რავი ჯერ არ გიცნობ და იქნებ შენ აბა მანახე. თავი. მიყვარს და გვარიც კი აწერია, ესეთი რაღაც პირველად ვნახე. ხო. რა ქვია? სალომე. რა გვარი ხარ სალომე? ლოგუა. ლოგუა სალომე. სადავე ხარ წარმოშობით ლოგუა? შენ ბაჩო მე? შენ რა იცი მე ბაჩო მქვია? რომ მიყვარს ეგ სახელი და იმ. აი, ხო, ბაჩო მქვია. და აი მიყვარხარ. საიდან მოდის? რა სადაური ვარ ეგ მკითხე შენ? ხო, წარმოშობით საიდან ხარ? სამეგრელოდან. სამეგრელოდან ხარ? კი. საინტერესოა. შენ? მე გურული ვარ. გურული ხარ? გურული ვარ და ქართველი ვარ. დედა გურული, დედა დედა თუ გურულია, როგორ ვარ გურული? არა, დედა ქართლელი და დედა და ტახ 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 ტარი და მამა კიდე გურია. გურია, გურია. ო, დავჯდეთ რა. კაი? დავჯე იქ მე მოვიჯდები აქ. რატო? იმიტომ აქ 1000 ადამიანი ადის ჩადის და ჭუჭყიანია. მართლა? ხო, მართლა. სად მიდიოდი, სად? რა მნიშვნელობა აქვს სად მივდიოდი? მთავარია მივდიოდი და დავდივარ. სად? სხვათა შორის რაღაც ამ ბოლო დროს ხშირად ვიჭედები ლიფტში რაც. ესე კაია, მაგრამ ხშირად იჭედები? როგორ მგავხარ ხო გეუბნები ერთი? როგორ მგავხარ? მიყვარხარ რაღაც ბაჩო გინდა და ბაჩო მერქვა, ლიფტი გიყვარს ხო? ხო, კაი, დაივიწყე რა ეგ. რა? არაფერი. ეგა? აა, თუნდაც ეგა. თუნდაც? თუნდაც ეგა. ო, დაჯექი რა, ისევ არ მიყვარს ეს ზემოდან რომ იყურებენ. კაი. რა, სად სწავლობ? მე სად ვსწავლობ? სამედიცინო უნივერსიტეტში. სამედიცინო უნივერსიტეტში. კურსი? მეოთხე. არ გეტყობა ესე დიდი რო ხარ. ხო, აი სულ ამბობ, არ მეტყობა რა. ახალგაზრდა ვარ, ახალგაზრდულად გამოვაყენებ, არასოდეს არ მეტყობა. ქალებს გვშურთ ხო ეს ყველაფერი? რატომ შურს? რომელი შურიანი დამინახე მე? ორი წუთი არ არის შენთან ერთად რამდენი წლის ხარ? რამდენი წლის ვარ? ქალი როგორადაც გამოიყურება, იმდენი წლისაა. რამდენის ვიქნები? ხო, აი ეგ რაღაც. რამდენი წლის ხარ? რამდენის ვიქნები? ეგ რა პონტია, რამდენი წლის ხარ? არა, რამდენის შენი შეხე იმიდან, გადმოსახედიდან. რამდენი შეხე? შეხე, რამდენი შეხე? რამდენი შეხე? რამდენი შეხე? რამდენი შეხე და 19 შეხე? 19? 18? არა კაცო. კიდე ზევით? ეხლა მაქვს ოქროს დაბადების დღე სხვათა შორის ამ თვეში. 22-ში ვხდები 22-ის. აა 22-ის ხდები? ბებო რა ხდება ეხლა? ლავი შვილო აბა. ბებო რა ხდება შენსკენ მოყევი ბებო? რავი შვილო აბა. რა მოვიდა? ხედავ ლეჭი ბებია საიდაც გავიჭედე. აჰა. ჩემნაირი ბებია თან. შენაირი ბები, შენაირი რატო სვავ ვაგდენ წყალს? აუ მე მიყვარს წყალი. შაქრის დიაბეტი ხო არ? დიაბეტი ხო არ? ხო, ავადმყოფი ვარ. ავადმყოფი. არა უშავს, გადამდები არ არის შაქრის დიაბეტი. გადამდები არ არის? არა. შენ რა ჩემი გეშინია? ვისი მეშინია შენ აბა გადამდები რატო? ხო, ავადმყოფი ვარო და არ მეშინია მეთქი, არ არის გადამდები. გაიგე? თუ ვერ გაიგე? ვერა. საერთოდ სამჯერ თუ გამიმეორებ ხოლმე რაღაცებს გამისწორდება. მოყევი რამე გურულებზე, მაგრამ მიყვარს როცა ყვები ან გურულებზე რაღაცებს. რა მოგიყვე გურულებზე, ისეთი არაფერი არ ვარ ყოველ შემთხვევაში. გურიაში სულ ვარ დამყოფი ერთხელ. აბა რა, როგორი გურული ხარ? ბებია დამეღუპა და წავედი. წახვედი და წავხვედი. წავედი, დავკრძალეთ და წამოვედით. ნუ აი ესე ვიყავ. იმიტომ რომ ჩემი სოფელი ისე ზევით არის, თუ გაგია, სურები. ნუ რამიშვილები საიდანაც მოვდივართ ყველა, ეს არის სურები. და უბრალოდ იქ შეუძლებელია რო იარო ზაფხულობით, ძალიან შორია და ბახოდ იქ არაფერი არ იყიდება, რომ მოგშიდეს, ყველაფერი უნდა წაიღო და რო გაკითავდება ყველაფერი, უნდა წამოხვიდე უკან რა, ესეთ მომენტი. და 3 საათია ქალაქამდე. ჩოხატაურის რაიონამდე. და აქედან გამომდინარე, ნუ დასვენება როგორც ასეთი კაია, მაგრამ მე არ ვისვენებ, მაგის გამო უფრო კაი კურორტები მაქვს მაგის გარდა დედის მხრიდან და იქ ჩავდივარ ხოლმე. აჰა. დედულეთს ანიჭებთ, მოკლედ. დედულეთო, ჩემო დედულეთო. აი ეგრე რა. ხო, კიდე აი რა საქმიანობ, აი შენზე მელაპარაკე როგორი ხარ? რატო შენ მელაპარაკე შენზე? შენზე მელაპარაკე ჯერ. შეკითხვა მე დავსვი მგონი. ხო და კითხვას კითხვაც მოვაყოლე და გამიცი. ეგრე არ შეიძლება, რატო გაურბიხარ? ა? რატო არ შეიძლება? ჩვენ ხო ლიფტში ვართ. მერე რა, რატო გაურბიხარ? კითხვას ვერ გავიგე. რატო გაურბიხარ კითხვას? ხო, მიპასუხე, მაშ შენზე მელაპარაკე რამე, როგორი ხარ, რა გიყვარს? როგორი ვარ? ნუ როგორი ვარ ეხლა 1.83 ვარ სიმაღლეში. მაგდენი ხარ? კი. რა უბნელი ვართ? ჰა? რა უბნელი ხარ? რა უბნელი? რაში გაინტერესებს? მაინტერესებს ახლა რა უბნელს შევხვდი? არ ვიცი, არ მაქვს სახლი. უბანი. ნუ დაიწყე რა, სახლი არ კარი არ მაქვს. უბანი არ მაქვს და. სად ცხოვრობ? ნუ გასაგებია თბილისში. ლიფტში. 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 მაშინ ასე იგი მე შენთან ვარ სტუმრად ლიფტში? ხო. ის რა ქვია, შენ იცი? შენ ლიფტიორი ხარ? ლიფტიორი რო ვიყო ხო გავიდოდი. აბა თუ ცხოვრობ გეცოდინება რაღაც ეხა შენ რო გამიყვანე. ერთი რამე ვიცი ლიფტთან დაკავშირებით. გინდა გითხრა, გასწავლო? კი. ფასიანი ლიფტები ხო ეხლა? ეს არ არის ფასიანი, ეს ძველი. ეს არ არის. ეს ძველი ლიფტია. დაილოც, ძველი როა იმიტომაც გავიჭირეთ. აი ფასიანი ლიფტი როა მართლა. უფასოდ როგორ აქვიდე? იცი? როგორ? აი მოიცა ვიცი. გეტყვი როგორც არის. მე გეტყვი. აი მე ნახე შენ ლიფტებში რა მოხდება. აქ ხო აქვს დანატკარი? ხო. მერე აქ ხო ყრია თეთრიანს თუ 20 თეთრიანს. ხო, მერე სიგარეტის, ვთქვათ, რაღაც ხო მოქვს სიგარეტის ქაღალდივით რა, შენ პრიანა ქაღალდი რომ არის. აი მაგ ქაღალდს გაუკეთებ ქვევით. მერე? რა მერე და აწევ რა ამას კარგად აქ აქვს რაღაც ოთხკუთხედი რა დაბლა. ხო. მაგას არ ეძახი? არა. მე ეგ ვიცი. გაუკეთებ მიაწევი და სართული. მართლა? მე უფრო მარტივი რამე ვიცი. ეგეც მარტივია რა უნდა. აუ, კაი ახლა სიგარეტის ის ამოიღე მერე. ნუ ქაღალდი, ჩვენ სიგარეტის ქაღალდებით ხო ჩვენ ხო სიგარეტებით დავდივართ მამაკაცები. აბა შენ რა იცი? ესე შეხვალ ლიფტში, ანუ ესე ხო? ხო, როგორც გინდა, ისე შეხვალ. ხო და ვთქვათ ხო აქ ერთიანია. შენ რომელ სართულზე მიდიოდი? მე მივდიოდი მე-16-ზე. აა, არა, მე-16-ზე. მე-16 არა არ. მე-16-ზე? მე 7-ზე მივდიოდი. ხო, რომ ანუ ვთქვათ, რომელ სართულზეც მიდიხარ, ერთიანს თავისთავად აჭერ და მერე აჭერ რომელ სართულზეც მიდიხარ ორივეს ერთად. აი, ეხლა. ზედას გეფიცები მართლა. ხო და ადის რა, ჩვეულებრივ მართლა. ლიფტში ხშირად გაჭერილი ხარ? არა, არა. არა. სადაც ცხოვრობ ლიფტი გაქვს? არ მუშაობს. და გახარ ხოლმე და ე არ მუშაობს. მე რა, ეხლა განა მართლა ამ ლიფტში ვცხოვრობ, მაგრამ ხო მოვხვდი და ხო გავიჭედე. ხო და იქ რა შემო ხოლმე აკეთებ ხოლმე თვითონ მეტ ავიდეს რა, იქ ხო არ მუშაობს შენი ლიფტი. და ეწვები ხოლმე? არა. აბა? დალუქულია ვაფშე არა. დალუქულია? ხო, ვერ შეხვალ. რომელ სართულზე ცხოვრობ? რომელზე? დაბალ სართულზე ვცხოვრობ კიდევ კარგი. რომელზე? ხო ისე რომ მithà რომელზე? რომელზე ცხოვრობ? რომელზე? მithარი კიდე ერთხელ ეგრე? რომელზე? არა, ძალიან საყვალად გააკეთე ეს. ხო, რომელზე? რომელ სართულზე ცხოვრობ? მეორე. მეორე. ესე ვარჯიში არ გიწევს. კიდევ კარგი. კიდევ კარგი.. მითხარი რა უბნელი ხარ და მეც რამეს გაჩუქებ, მოვიფიქრებ. რა გავალთ. რა უბნელი ვარ გითხრა? ვაკედვაში ვცხოვრობ. სად? ვაკედვაში. სად ცხოვრობ? ვაკედვაში. ვაკედვა ვარ კეთილია? არ <laughs> მიხვდა. ასე ვაკე და დვა. აა, ვარკეთილელი ხარ? რა უნდა მაჩუქო? რა იყო, რატო გიტყდება ვარკეთილელი? იცი რამდენი ძმაკაცები ყავს ვარკეთილი შენ? რატომ მიტყდება ვინ გითხრა? აბა არ იძახდი, ვაკე დვა რო არ გითქვა, ესე იგი, იმიტომ ვაკეს გავდა რაღაც ხო? მაგ პონტში თქვი. ო რაღაც ისე ვარ რა დღეს. როგორ ხარ? შენ რაღაც გამოცოცხლება გინდა, ხო? გამოცოცხლდი. მე მიპასუხე რა. ალო. დიახ. სად ვარ და ლიფტში. გოგო ლიფტში გავიჭედე და გადაეცი ეხლა შენ მეგობრებსო მიშველონ. როდის გამოვედები რა ვიცი ამ გოგოს ხელში. ზოდიაქოთი ვინ ხარ? მაგას არ ვიტყვი ცხოვრების ბოლომდე. ქაწული ხარ? ეგ რო არ გეთქვა, არ გავიცინებდი, პროსტა ისე რო გეთქვა უბრალოდ ქალწული ვარო, არ გავიცინებდი, მაგრამ შენ ისე თქვი რომ გამეცინა. საქმეც მაგაში. შენ რა ხარ? კირჩხიბი. კირჩხიბი ხარ? ესე ქალწულები და კირჩხიბები ეწყობიან? მე რა ვიცი, მე არ ვაპირებ. მოდი მოდი შევეწყოთ. მე არ ვაპირებ შენთან შეწყობას. ესე იგი მართალი ხარ ესე პრინციპში. პრინციპში მართალი ხარ. რა კაი. მე რა იდიოტი ადამიანი ხარ, პროსტა მაგარი. აი შენ მე დედას ვითომ შევარდმაყობას რატომ აყენებ ეხლა მითხარი? ხო რატომ აყენებ შევარდმაყობას? რა პონტში მაყენებ შევარდმაყობას? არ გაყენებ. შენ რატო ღებულობ? შენ ესე შენ ვერც მიმაყენებ, მაგრამ რატომ აყენებ შევარდმაყობას? არა, შენ რატო ღებულობ, რომ შევარდმაყობას? აბა რა არის, მოკეტე, ჩაკეტე, გადაკეტე. ხო, აი შენ როგორადაც ამბობ, ხო? აი ხა მე შენ დაგისხავ აქ წყალზე დაჯდები. ხო. ორ მაგათ მიიღებ უსვანაირ პასუხს. ნუ დაბა სხვა დაჯდე. რო დაგისხავ. და მანდ შენ მოგიწევს დაჯდომა. რატო? იმიტომ. რატო? რატომ მომიწევს? იმიტომ ეტყობა შენ ჯდები ხოლმე ესე ასხავ წყალს და მერე ჯდები. იმიტომ მოგივიდა ეგეთი იდეა თავში. ეხლა რა ხდება? გაგანია ზაფხულია. მელე მელე. ყელა. მოხედავ როგორ ცხელა, ხო გინდა გაგრილება რაღაც და დაგისხავ და დაჯექი რა. თავს იგრძნობ, ლიფტში კი აღარ იგრძნობ უკვე თავს. თავს იგრძნობ. შენ ხო წყალქვეშა მეხანძრე ხარ. ნუ ასოცირდება წყალთან და წყალს დაგისხავ და დაჯდები. ესეთი იდიოტია. გაიგო. გაიგო იდიოტირობა, გაიგო. როგორ აღარ 22 წლის არა, ის ბავშვი ხარ იმენად შენ. იყოს რა. დაუშვი, რა უნდა იყოს აქ? რა უფლებით ხსნი ვერ გავიგე. არ უხდება აქ. შენც არ მიხდები, მაგრამ ხარ, უნდა აგიტანო. ო, შენ ხო მიხდები რა. ყურში რა გიკეთე, გეხვეწები. ჭიკარტი გეკეთე. ჭიკარტია ესა? მერე რა მიკეთია კიდევაც? გოგო ჭიკარტები დადის. ეგრე გიჭირს? რა იყო მარკეტინგში ჭიკარტების მეტი არაფერი. აა რა გინდა ხა მოდი გეცეკვები არ გინდა? მოდი გეცეკვა. ედი ეს ჭიკარტი მაინტერესებს რა. ჭიკარტი არ არის დედა. ეს არის ჭიკარტი, რო არ იცი გასწავლო. დედა მომიკლეს თუ შენ რა იცი ვაზის უბანში თუ არ კეთილში რა ხდება გავ? ჩემ ბოთლს თავი დაალე. დედა დედა დედა. ესე რა, კარგია რა. ტირი ხარ? მეც ვიტირებ. ტირი ხარ გოგო? როგორი საცოდავი გოგო ნახე, როგორი საცოდავი. რა კარგი ისა გაქვს შენ სხვათა შორის თეატრალური რო ჩაგებარებინა, რამეჯერ მაგრად გაქაჩავდი რა. ძმები კარგათა გაქვს. არა, მე მინდა რომ მომეცე ხა ხელს გოგო, ახალგაზრდა გოგო ხარ, სად ყოფ ხელს? კალი კაცი. დროზე ეხა მართლა ახალგაზრდა გოგო ხარ. მართლა ეხა არ ახალგაზრდა გოგო ნერვები რას გიყავს რა არის? ახლა მომეცე. ვიცი რო არ ხურებ, სად იყურება ნახე. დედას ფიცა ვარ მართლა. ო, ეს კარგია, ეს ო, ეგ ხო იცი მაგასაც ვიზამ. მაგასაც ვიზამ და მერე ნახე შენ. მომეცი ეხა მართლა დროზე. არა მაქვს, აი ნახე. ვარ და თავში რა. თავში ამივარდა? ო. არ მივარდებოდა, აბა შენ გვერდით ვარ, არ მივარდება, აბა რა იქნება. რა მე ეხლა? მართლა გეუბნები. რომელი გინდა მოგცე? მწვანე. მიდი ეხლა მომე დროზეო. გაიცინე და მოგცე. ხა რა შვები, რა გინდა? აი ამ ხელთა რა გინდა? ესე ცუდი თითია გაუშვი მას, ცუდი თითია. ცუდი თითია გაუშვი. ჩემ ცუდ თითს ხელი დაანებე, ხელი კი არა, თავი დაანებე. ესე რატო შვები? ეს იმიტომ ესე რატო შვები? თავს ვიზღობ, რა ვიცი შენაირი. აუ დედას ვპიძავ და სულ დამპორჩხნა პროსტა ნახე. რატო გინდა რომ ვიჩხუბოთ? რატო მინდა ვიჩხუბო? თქვენ გითხო მე პირიქით რომანტიკა შემოგთავაზე, კიდე შემოგთავაზე, აი, ჩემი აზრი. შემოგთავაზე რომანტიკა ხელოვნური სუნთქვა, არც ერთი არ გინდათ ეხლა რა გიყო? აა, ეს ჩემი იარაღი. მოდი არ ვიჩხუბოთ და წყნარად მოვაგვაროთ ყველაფერი ოფიციალურად. აბა რა გინდა? აი, მინდა თმის სამაგრი. რომელი? ყველა. არ ვიცი, ალბათ შეიძლება ხასიათზე არ ვიყავი მე თვითონ და დღეს მართლა რაღაც სხვანაირი ვიყავი და საკუთარი თავი ვიგრძენი, რომ უხასიათოდ ვიყავი და ვერ გამოვავლინე. ნუ წინა პარტნიორი იყო ჩემ მაგასთან შედარებით ბევრად ხალისიანი პარტნიორი იყო, ბევრად სხვანაირად მომიდგა ეს პიროვნება და ეს პიროვნება უბრალოდ სხვანაირად მომიდგა. განა იმას ვამბობ, რომ ეს კარგია და ის ცუდია, უბრალოდ ის სხვანაირი იყო, ეს სხვანაირი იყო და ამათ შორის განსხვავება ის არის, რომ იმასთან უფრო ბევრ რამის გაკეთება შემიძლია, ვიდრე ამ პიროვნებასთან. პარტნიორმა არანაირად არ შემიშალა, პირიქით უფრო ხალისიანი იყო, მაგრამ ამავე დროს რაღაც ცოტა ცინიკური იყო და შეიძლება ამან უფრო ცოტა იმას ვიქნა, მაგრამ მაინც პარტნიორს არ ვაბრალებ. შემდეგ ეტაპზე გადასასვლელად შანსები მაქვს, რა თქმა უნდა, რომ არ მქონდეს შანსები ალბათ. იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში, რომ გადავალ. ამ ადამიანთან მაქვს შანსები, ესე ვთქვათ, 50-50-ზე.